ტელერადიო კომპანია Georgian Times-ი წარმოგიდგენთ. საქართველოს ისტორიის გაკვეთილები. საქართველოს მეფე გიორგი მეხუთე ბრწყინვალე. მას შემდეგ, რაც აბუ საიდ ყაენმა გავლენიანი ნოინ ჩობანი სიკვდილი დასაჯა, საყაენოში სათავე დაედო მონღოლთა იმპერიის შეუქცევად დეგრადაციას. გავლენიანი სარდლები და ადგილობრივი მმართველები უკვე მხოლოდ საკუთარი ინტერესებით მოქმედებდნენ. ცენტრალური ხელისუფლების ბრძანებებს აღარავინ უწევდა ანგარიშს. სახელმწიფო ხაზინა იცვლებოდა, ხოლო გადასახადების აკრეფის სისტემა ბევრ რეგიონში საერთოდ მოიშალა. ახალგაზრდა აბუ საიდს არ აღმოაჩნდა ის პოლიტიკური წონა და ავტორიტეტი, რაც დაშლის პირას მყოფი იმპერიის შესაკავებლად იყო საჭირო. ილხანთა კარზე გაჩაღებულმა ინტრიგებმა და დიდებულთა თვითნებობამ სახელმწიფო სრულ პარალიზებამდე მიიყვანა. გიორგი მეხუთე, რომელიც მანამდე მონღოლებთან ფრთხილი დიპლომატიის პოლიტიკას ატარებდა, ყისიერად აღიქვა საყაენოს სისუსტე. იგი კარგად ხვდებოდა, რომ საუკუნოვანი ბატონობის შემდეგ პირველად გაჩნდა ისტორიული შანსი საქართველოს სრული გათავისუფლებისთვის. 1327 წლიდან მოყოლებული, მეფე ოსტატურად იყენებდა საყაენოში გამეფებულ ანარქიას და თანმიმდევრულად შეუდგა ქვეყნიდან უცხოური გავლენის ამოკვეთას. სწორედ ამ პერიოდში საქართველომ ეტაპობრივად შეამცირა და საბოლოოდ სრულად შეწყვიტა სათათრო ხარკის გადახდა. ეს ეკონომიკური გათავისუფლება გარდამტეხი მომენტი აღმოჩნდა. ქვეყნის რესურსები, რომლებიც 10 წლეულების განმავლობაში ყაენის სალაროში მიედინებოდა, ახლა ერთიანი სახელმწიფოს მშენებლობასა და რეფორმებს მოხმარდა. 1335 წელს აბუ საიდ ყაენის გარდაცვალებამ ილხანთა სახელმწიფოს არსებობას წერტილი დაუსვა. მას მემკვიდრე არ დარჩენია, რამაც ტახტისთვის სასტიკი ბრძოლა და სრული ქაოსი გამოიწვია. ოდესღაც უძლეველი საყაენო ერთმანეთის მოკიშპერ რამდენიმე სახელმწიფოდ დაიშალა. გიორგი მეფემ ეს ვითარება მაქსიმალურად გამოიყენა. მან საქართველოდან საბოლოოდ განდევნა მონღოლთა დარჩენილი გარნიზონები. მონღოლთა 100-წლოვანი ბატონობა, რომელიც 1235 წლიდან ფიტავდა ქვეყანას, წარსულს ჩაბარდა. მონღოლთა ბატონობის დასრულება ერთ დღეში არ მომხდარა. ეს იყო ხანგრძლივი და ფრთხილად დაგეგმილი პროცესი, რომელიც თითქმის 8 წლის განმავლობაში გრძელდებოდა. გიორგი მეფე ერთდროულად იყენებდა დიპლომატიას, პოლიტიკურ სიფრთხილესა და სამხედრო ძალას. იქ, სადაც შეთანხმება შესაძლებელი იყო, იგი მოლაპარაკებას არჩევდა, ხოლო საჭიროების შემთხვევაში ძალასაც იყენებდა. მონღოლთა გარნიზონები თანდათან ტოვებდნენ საქართველოს მიწას. მათი მოხელეები კი გავლენას კარგავდნენ. საბოლოოდ დასრულდა ეპოქა, რომელიც საქართველოსთვის ზუსტად 1 საუკუნის განმავლობაში მძიმე თვირთად იყო ქცეული. მემატიანე მოკლედ, მაგრამ ძალზე ზუსტად აღნიშნავს. იცა ჟამი, ბრწყინვალე მან გიორგი მეფემან და განასხნა თათარნი საქართველოსაგან. მონღოლთა ბატონობისგან გათავისუფლება და ქვეყნის პოლიტიკური გაერთიანება გიორგი მეფის საქმიანობის მხოლოდ ერთი მხარე იყო. არანაკლებ მნიშვნელოვანი იყო წესრიგის აღდგენა თავად სახელმწიფოში. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა აღმოსავლეთ საქართველოს თიანეთში იყო შექმნილი, სადაც ხანგრძლივი არეულობისა და ცენტრალური ხელისუფლების შესუსტების ფონზე ხშირი გახდა სისხლის აღება, კვლელობა, ძარცვა, ციხეების დანგრევა და სხვადასხვა თემებს შორის დაპირისპირება. განსაკუთრებით მწვავე ვითარება შეიქმნა ქსნისა და არაგვის ხეობაში. ძველი მტრობა და შურისძიება ხშირად ახალ სისხლის ზღვრაში გადაიზრდებოდა. ერთმანეთს უპირისპირდებოდნენ როგორც ცალკეული საგვარეულოები, ისე სხვა მთიელი თემები.
ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ვეღარ ახერხებდნენ წესრიგის დაცვას, რის გამოც მთიანეთის ზოგიერთ ნაწილში ფაქტობრივად განუკითხაობას უფევდა. გიორგი მეფემ გადაწყვიტა ეს პრობლემა პირადად მოეგვარებინა. იგი დიდი ლაშქრით გაემართა მთიულეთისკენ, გაიარა ჟინვალი, ჯვრის უღელტეხილი, ხევი და დარიალის კარიბჭემდე მიაღწია. სადაც წინააღმდეგობას წააწყდა, ურჩები მკაცრად დასაჯა, ხოლო შემდეგ ხეობის უხუცესები, ხევის ბერები, ერისთავები და სხვა გავლენიანი პირების შეკრიბა, რათა მთიანეთში არსებული პრობლემებისთვის საერთო გამოსავალი მოეძებნა. მეფის ბრძანებით თბილისში მოიწვიეს სპეციალური დარბაზი, რომელზეც მთის წარმომადგენლებთან ერთად შეიმუშავეს სამართლის ახალი კრებული, ძეგლის დება. ისტორიკოსთა უმრავლესობა მის შედგენას 1334-1335 წლებით ათარიღებს. ეს იყო სპეციალურად საქართველოს მთიანეთისთვის შექმნილი სამართლის წიგნი, რომლის მთავარი მიზანი წესრიგის აღდგენა და შიდა დაპირისპირების შეჩერება იყო. ძეგლის დება 46 მუხლისგან შედგებოდა. მასში განსაზღვრული იყო სასჯელები მკვლელობის, სხეულის დაზიანების, ძარცვის, ციხის დანგრევის, სხვისი ცოლის მოტაცების, სამხედრო ვალდებულებების შეუსრულებლობისა და სხვა მძიმე დანაშაულებისთვის. კანონი ასევე არეგულირებდა ოჯახურ და ქონებრივ ურთიერთობებს. დამნაშავეს შეიძლება დაკისრებოდა ჯარიმა, ბეგარა, მამულის ჩამორთმევა, გაძევება და სხვა სასჯელი. გიორგი მეფის მიზანი მხოლოდ დამნაშავეთა დასჯა არ ყოფილა. იგი ცდილობდა მრავალწლიანი სისხლის ზღვრისა და შურისძიების წრე შეეწყვიტა და მთიანეთი კვლავ ერთიანი ქართული სახელმწიფოს სამართლებრივ სივრცეში დაებრუნებინა. სწორედ ამიტომ ძეგლის დება არა მხოლოდ სამართლის სიგნად, არამედ სახელმწიფოებრივი წესრიგის აღდგენის მნიშვნელოვან ნაბიჯად მიიჩნევა. მეფის მიერ გატარებულმა ღონისძიებებმა შედეგი გამოიღო. მთიანეთში მდგომარეობა თანდათან დასტაბილურდა. შიდა დაპირისპირებები შემცირდა, ხოლო სამეფო ხელისუფლების გავლენა მნიშვნელოვნად გაძლიერდა. გარდა ძეგლის დებისა, გიორგი მეფის მმართველობის პერიოდში შეიქმნა ხელმწიფის კარის გარიგება, დოკუმენტი, რომელიც სამეფო კარის სახელმწიფო მოხელეებისა და მმართველობის ძირითად წესებს განსაზღვრავდა. მასში გაწერილი იყო უმაღლეს თანამდებობათა უფლება-მოვალეობები, დარბაზისა და სავაზიროს მუშაობის წესი, ასევე სახელმწიფოს მართვის მნიშვნელოვანი საკითხები. ხელმწიფის კარის გარიგება ცენტრალური ხელისუფლების გაძლიერებასა და მმართველობის უფრო მოწესრიგებული სისტემის ჩამოყალიბებას ემსახურებოდა. მეცხრე ნაწილის დასასრული. ტელერადიო კომპანია Georgian Times-ი, დოკუმენტური ფილმების სტუდია. გადაცემაზე მუშაობდნენ დამდგმელი რეჟისორი, პროდიუსერი, იდეის ავტორი მალხაზ გულაშვილი, სცენარის ავტორი, მონტაჟის რეჟისორი, ხმის რეჟისორი მირზა ცხოიძე. გახმოვანება ლაშა მურჯიგნელი.